დღე მშვიდობისა მეგობრებო. მინდა გაჩვენოთ ვანდამ, ჩემადამ რა მაისური მაჩქა გამოიწერა. ხო არის თემუ, არის ასევე კიდე ჯუმი. მართალია თვითონ მაიკის მატერია დიდად არ მომეწონა, მაგრამ ზაფხულისთვის კარგია. ანუ ისეთია ცოტა სრიალა. ქსოვილია, ვერ გავიგე რა ქვია ამ ქსოვილს. მოკლედ თვითონ ეს ნახატები მომწონს ძალიან. ეხლა ეს მიკროფონი მიჭირავს, ეს მიკეთია, მიჭირავს მეთქი. ნაშვება ფორმას უცვლის, იმიტომ რომ აქ ისეა დამაგრებ. ხეებია, მეგობრებო, თუ დააკვირდებით მთებზე, მდელოებზე, ნუ მოკლედ ძალიან ლამაზი პრინტია. ძალიან მომეწონა. ასევე ფუნჯების ნაკრები, ესეთი ფუნჯების ნაკრები თავის ჩასადებში, ესეთი ბარხატის ჩასადები აქვს. რამოდენიმე ამოვიღე, სამი ფუნჯი ამოღებული მაქვს. ეს ახლა აქ მაქვს ესე ჩამოკიდებული. ერთი რომ განსხვავდება, აი ეს ხისფერი, ეს მქონდა ერთადერთი ფუნჯი, რომლითაც თვალის ჩრდილებს ვისვავდი. აი ეს აქედან ამოვიღე, ეს ყველაზე დიდი ფუნჯია, ეს ასე ვთქვათ რუმიანასთვის, ეგრეთ წოდებული რუმიანასთვის, და ეს მაქვს თვალის ჩრდილებს. რაღაცა უჯრაში რაღაცას ვეძებდი მოკლედ და ვიპოვე, ადრე რომ ვიყიდე ისე რა ქვია, მზის დამცავი კრემი. და ნახევადა აქ, აი ადგილზე, აქ აი აქ ნაწიბურში, და აღმოჩნდა, რომ 2024 წლის 17 თვემდე აქ კიდევ ვადა, ანუ ივლისამდე კიდევ აქვს ვადა. თან მეგობრებო, ეს არის თუ გამოჩნდება, ვიცი, გაჩვენებთ, ვიცით ფოკუს როგორმე, ეს სადა წერია, ახო, აი აქ დაინახავთ, კორეულია, Made in Korea. ხო და ასევე შეამჩნევთ აი აქ ლოკოკინის გამოსახულებას. ანუ შესაძლებელია ლოკოკინის რაღაცაზეც არის დამზადებული. Ну, ეს სიტყვით მზის დამცავი კრემია და არამარტო ზღვაზე, ქალაქშიც ვფიქრობ ძალიან კარგი იქნება ამის, ასე ვთქვათ, გამოყენება. და სანამ ვადა აქვს, გამოვიყენებ. მოკლედ ახლა გაჩვენებთ, როცა მე ვზივარ, ანუ აქ ცოტა არეულობა მაქვს ბოდიშით, აი ეს განათება მეგობრებო, რომ გამოვიწერე ის, იმიტომ რომ კარგად გამოჩნდეს გამოსახულება საღამოს განათებაზე და ასე ვთქვათ, აი ესეთი ძალიან კარგი განათება რა. და აქ აქვს ესეთი დამჭერი მობილურის. არის პატარა შტატივზე, ანუ ესეთია. ხო, აი ესე ვზივარ ხოლმე მეგობრებო და აი ესეთი ხედია ჩემი ფანჯრიდან, ანუ აი ესე ვიყურები და ძალიან გული მწყდება, რომ მეორე ოთახში, აი პატარა ოთახში არ არის ფანჯარა. იმიტომ რომ აქ ვეუბნებოდი ისესს, რომ გადმოგიტან მეთქი კომპიუტერს, მაგრამ უარს მეუბნება, იმიტომ რომ იქით თავს ყუდროდ გრძნობს და თუ ასე ყუდროდ გრძნობს, ასევე მინდა რომ ჯანს აღიც იყოს ის ოთახი და ამიტომ მინდა რომ ფანჯარა ჩავს. ხო, ეხლა გაჩვენებთ აქ ჩემი დიდი ქოთანი, რომელიც არის თვითონ ამოდის უკვე ყოველ წელს ყვავილები. ეს გეცოდინებათ, ეს ყვავილები ადრე ვიდეოშიც ქონდა, მაგრამ ნუ რომ გაყვავდება გაჩვენებთ აუცილებლად. ეს ძალიან გადამიგვარდა, ეს დედამ რომ აჩუქა, რა ქვია, ბალბაოთ რაღაც ბალბა, მეგონი ქვედა ფოთლებს მოუწყვიტავდა, იქნებ ცოტა გამოკეთდეს, აი ახალი ფოთლები უკვე ამოიყარა. ეს ყოფილა კალანხოეს ერთ-ერთი სახეობა, რაღაცნაირი კალანხოე, ეს რომელიც სკოლიდან პატარა ნერგი წამოვიღე, ადრე იქ სკოლა ეხა რემონტზე, რომელიც დაკეტილი, და ესე გაიხარა. რაღაც ამოდის პატარა
ბოთლები, ახალი ბოთლები, ეს წყალშია. ესე კილაში მოწ და ფესვებს ველოდები, რომ მერე გადავდგა. Уй, ეს ყვავილდება. Ცოტა როგორი გაჩვენეთ. Არ გადავაყირო. Ай. Ничего хорошо, я там учудеба. Ай. Это фокусы. Ну, фокус веричерс. Рагаца ефареба. Ай, ха дайчерс фокус. Угу. Патара павили амодис. Ихитац არის. Вот, а ესეთი ситуация ჩვენ. Так автобусები ჩერდება წინ, ესე წინ. А, вот, ეს პავლია, ეს ესეთი გადმოშლილი იყო სულ და შევჭერი ესე. მე რო გადმოვა კიდე, გაჩვენეთ, ამას იქნება ძალიან. კიდე ის მინდა ესეთი ყვავილების კიდე აი ჩამოკიდებული როა, აი მე ხო გავაკეთე ზემოთ ისაკი და იმაზე ჩამოკიდებდი. რომელიც იქნებოდა. ხო, ეს დოქი წამოვიღე ჩემებისგან, ეს ადრერი კოცე ნაყიდი დოქია. და უკვე გაჩნდა ადრე ბავშვობაში მოვხატე მე. და გახუნდა უკვე ზეცაღებებითა ეს. ეხლა აკრილში ისევ თავიდან მოვხატა უფრო დავამატებ რა მე ორნამენტებს, გავალამაზებ და მოკლედ იქნება კიდევ ერთი ლამაზი დოქი სახლში. მეგობრებო, მოკლედ სამსახურში ახო გითხარით ეს რომ მაჩუქეს რა, მოკლედ ისე მიხარია რომ კიდე ვიძახი. მოკლედ კარგად ხმარობ ამას. ხელები არ მეწובה. ცოტა ხნის უკან ახლა სასამთხოვა ეს ფრანგული ტოსტები, ანუ ჩვენთვის ეგრეთ წოდებული ყიყლიყოები. გავუკეთე მეც მივირთვი. ახლა მინდა ყავა კიდე. ის ძის ფხვნილი კი არა და რა ქვია, ნაღების ფხვნილი კიდე ვიყიდე. ამას წინათ მოკლედ, აი ეს არის ყველა ერთზიან ყავაში რო არის რა, აი ეს არის ჩამატებული. ანუ ეს არ არის ძის ფხვნილი, ეს არის ნაღების. ხო და აი ესე სავსე იყო ახლა უკვე აი ამდენი დარჩა. მაგრამ ეს მგონი სწორედ მახსოვს 3-4 არის კიდე, ну, გავსებული იყო даже სანამ გავავსებდი, ჩემთან ხო ვიყავი და იქაც ამოვაკელი კარგად ბლომად. ეს დაფა ძალიან მომწონს მეგობრებო. სახმარად უბრალოდ რაღაცა ხაზები აქვს. Ну, ახლა რას უნდა ველოდებოდე მე რაღაცა, ახლა 7-3 დასახელების რაღაც მოყვა ამას, ანუ ეს დაფა. სახეხი და დანა. დანა უვარქისია. აი მართლა არაფრა დარვარგა რა, საზიზღრობა. სახეხი კაია. სახეხი თმაოფილი ვარ. უბრალოდ დაფა კარგია თვითონ ტევადობით, ანუ. მაგრამ თვითონ რაღაცა ისეთი მასალა, რომელიც რაღაც როგორ ჩანს კარგად იკაწრება. მოკლედ მინდა რა ეს ხის დაფა. დაილოცოს ხის დაფები. არ მიყვარს ეს პლასტიკა, ის თუ რა ქვია მას. ეს კარგია სხვათა შორის. ოღონდ ესე ვერ გახეხავ. ანუ უნდა დადო ესე. დადო და ანუ ესე უნდა გეჭიროს და ესე უნდა ხეხო. ძალიან კარგად ვიყენებ აი ამას ნივრისთვის, ნიოს ხეხავ ამაზე. ესე გავხეხავ, მე ვიღებ ანუ და მეორე ქვემოთში მოკლედ. ამ კუთხესენია მარტო კარტი. აა ახლა მე ყავას ეს ვიტრიან ცოტა. აა მოწყენილობა სახლში რა.
არ მეყარს, ну, გააჩნია როდის, ну, ახლა ესე როცა ზედმეტად სახში ვარ, რაღაცნაირად მინდა ხოლმე თუნდაც გავისეირნო სადმე. პერიოდები მაქვს, საერთოდ სახლიდან ვერ გამაგდებ. Ну, ეს ახლა უკვე იძულებით ვარ, იმიტომ რომ იძულებით მუშაობ და მინდა არ მინდა უნდა გავიდე ხოლმე. ძალიან შემიყვარდა დილას ადგომა. ანუ ადრე კიდე როგორ იცით, ანუ ვიძახდი რომ მირჩევნია, ანუ მირჩევნია დილა, იმიტომ რომ მე თავისუფალი ვარ თქო. და ეხლა მართლა ანუ შეგრძნებებითაც მომწონს რომ დღე დიდია და ანუ დილას რომ ვიღვიძებ, უფრო სხვანაირად ვალაგებ თავს. აი ნახეთ როგორ პრიალებს. ანუ ესეთი ის არის რაღაცნაირი მატერია, მაგრამ პრინტი მომწონს ძალიან. სურათი უფრო ისეთი ჩანდა, რა ვიცი, ხეთ სურათებში ყველაფერი დაიჭანს, მაგრამ ჩემი ცისფერი მაისური სურათში როგორიც იყო, შემიძლია ვთქვა, რომ ზუსტად ის აღმოჩნდა სინამდვილეში, ანუ ხარისხითაც მომეწონა, ნუ მოკლედ. ეხლა რა მინდოდა ხოლმე. ხალყავის დღეა გვირილაში. და რა მომწონს კიდე ჩვენ მაღაზიაში გვირილაში, მეგობრებო, ეს არის, რომ ყოველდღიურ ფასდაკლებასთან პარალელურად არის ხოლმე კიდე დამატებითი ფასდაკლება, აი როცა 40%-იანია ხოლმე, აი ის მიხარია ძალიან, იმიტომ რომ ფაქტიურად ნახევარფასში. ახლა მაგალითად გუშინ იყო, სანდომზე იყო, სანდომის პროდუქციაზე 40%-იანი ფასდაკლება და აი ეს ცხობილები რო ჩაკო გაჩვენოთ, გაჩვენოთ ეს ხელში მალედნება, აი ესენი, ეს ბუთქუნა შიგით ჯემი რო აქვს, რომელიც ღირს 9 და რაღაცა გამომივიდა 5 და რაღაცად 6 ლარამდე არც კი. Ну ეს ძალიან უყვარს სოსოს და მეცხოთ შორის და ანუ როგორ 5 ლარი ხო? შეკაჭო. კაფე მებლანდება ფეხებში, მებლანდება. უნდა გადავეჩვიო სათვალეების ესე გაკეთებას, წარამარა, იმიტომ რომ როცა ახლოს ვიყურებ, მაშინ მჭირდება, მაგრამ როცა შორს ვიყურები, შორს ჩვეულებრივად ხედავ და რა ვიფუჭებ უბრალოდ თვალებს. მოკლედ, მეგობრებო, გადავწყვიტე. აღარავისე არ თქვა კარგი. ანუ აი ადამიანი მაგალითად მოგეწონა და თქვი რა ვრაკაი ადამიანი ან რაღაცა ესეთი. ნუ როგორც წესი, ესე იგი, ვიტყვი თუ არა ადამიანზე ვთქვათ, რა ვრაკაი ადამიანია და რაღაცა, ხო, დაუშვათ. მეორე, მესამე დღეს რაღაცა ისეთი რო არ მოხდეს, რომ ამ ადამიანში აი თქვა რაღაცა გავოცდე და გამიკვირდეს და რაღაცა ისეთი ჩაიდინოს, რომ მოკლედ გადავწყვიტე, აღარავისე არ თქვა კარგი, თორე მერე არ მინდა იმედ ენადავება, იმედ გაცხუება. ეხლა ავანთებ ამით. ცოტა ჩვენეთ ეხლა ეს იმედი არ გამოკიდავდება. ასე. ეს ყავის ისიც მიდგას აქ, რომ ეს პატარა ყავის მადუღარა დაეტიოს. ისეთი გამურულია, ისეთი გამურული, რომ აზრი არ აქვს ამის გახეხვას, იმიტომ ისევ გამურება და ამიტომ შიგნიდან რეცხავ, გარედან მურიანია. ცდილობთო ხელით არ შევეხო გარედან, იმიტომ რომ ერთხელ დამავიწყდა და ხელები სულ მურით ჰქონდა გათხოვნული. ეს ახლა უი ეს წასარეცხვი. ვერ ავდივარ, მეგობრებო, ჭუჭლის რეცხვას დავიტანჯე. მე საერთოდ არ მახასიათებს, აა ერთი თეებში შემიძლია ცოტა ისე ჟღერს, მაგრამ ერთი თეებში შემიძლია გამოვიყენო ორჯერ, სამჯერ, ანუ ეკონომიის თვალსაზრისით რომ ხშირად არ ვეცხო ხოლმე ჭურჭელი და სოსო, თქვა რაღაცას რომ მიირთმევს, ხო?
ცალკე იქ იმისთვის სუნდათებში, ცალკე იმისთვის, ამისთვის და მოკლედ ეს გასვლის ხოლმე ერთბაში. მეტლოს დავარგდება ეს ბავშვიც სწავლის რაღაცებს. დროზე ჩაიაროს გარდატეხის სასაკმელად და გარდატყდეს თუ როგორ ჩემი გარდატეხის სასაკი რომ ახსენდება. ძალიან ძიმე სიტუაცია იყო. ძალიან ხასიათის ის ჰქონდა ცვალებადობა. მოკლე ეხლა მინდა წამოვწვეთ, ამოვკოტრიალდეთ ცოტა ხანი, დავისვენო. მე მგონი კარგი აზრი იქნება. როცა რაღაცა გვინდა, უნდა გავაკეთოთ ხოლმე, როცა არის ამის საშუალება. სასახლში ვარ და საქმეები კი არის, მაგრამ ცოტა ხანი რომ დაიცადოს იმ საქმემ და მე ჩემ თავს დავუთმო, ეს რა პრობლემაა. ცოტა ხანი რომ დავისვენო. ой марфа რაღაცა სიცხის მაგვარი, თითქოს სიცხე მქონდა, თითქოს მახველებდა, მაწები. მოკლედ გვირილა დავლიე. და ცოტა ხანი კიდე რაღაცა ესე ჩამახველა, ცოტა სიცხელეც ვერ შეცოტა მაცხელებდა ტანში და მე შეადგა კალაპოტში ყველაფერი, ასე რომ მგონი გვირილა მიშველა თუ ჩემა შთაგონება მიშველა, უკვე არ ვიცი. მაგრამ ფაქტია რომ დავამარცხე ის, რაც მეპარებოდა ჩუმად. ესეც ასე ამზადა. გადავინაცვლოთ ახლა. დღეს რაზე მინდოდა დაგვაპარაკებოდით, იმის გარდა რომ ვურებ ახლა ცას და ისე ისეც შემოვლო ამინდია. ადამიანების კიდევ ერთხელ მინდა ადამიანების ურთიერთობებზე. საერთოდ ჩვენ სამყაროში ახლა ადამიანები ცხოვრობთ, ყველას ჩვენი ცხოვრება გვაქვს, ჩვენი ინტერესები გვაქვს, ჩვენი სურვილები გვაქვს და ამაში არავინ არ უნდა ვედავებოდეთ ერთმანეთს, ვის რა სურს, როგორ სურს, როგორ მოსურს, იმიტომ რომ ყველას თავისი უფლება აქვს იცხოვროს ისე როგორც სურს, მაგრამ აი ეს ურთიერთობა ერთმანეთში, ანუ ვერა და ვერ ისწავლა ხალხმა. ეს არა მარტო უბრალო ურთიერთობებზეა საუბარი, ასევე ოჯახებიც. ანუ ოჯახი რო იქნება ქალი კაცი და შემდგომში უკვე ბავშვები, არ იციან აი ეს ელემენტარული რა როგორ უნდა უთხრა ერთმანეთს, რა ეწყინება, რა არ ეწყინება. Ну, მოკლედ ძალიან არ ვიცი, ვფიქრობ ხანდახან ძალიან იმდენად თავის თავშია ჩაფული ადამიანი და გაეგოისტებული, რომ თავის ცხოვრების იქით ვერავის ვერ ხედავს თუ რა არის, ამიტომ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს აუცილებელი მომენტია. თუ ენა გისწრებს, რაღაც ცოტა ხანი მაინც და აფიქრე, გაანალიზო. იქნებდა არესიამონოს ადამიანს ესეთი ფორმით რაღაცის თქმა. მაგალითად სოსოს ვეუბნები ხოლმე, ხა სოსო ძირითად მეხუმრება ხოლმე. Ну, ესეთი ასაკია და ესეთი პერიოდები და საერთოდ ზოგადად ესეთი ტიპია, რომ უყვარს ეს გაპრანკვა. მიყურებს ახლა ესეთი სახით, უკვე მეცინება ისეთი სახით მიყურებს. ხო, და ну, მეხუმრება ხოლმე, რა მოკლედ. ხო, რა არა? აბა, რატო მეუბნები ხოლმე? გეხუმრე, აბა სერიოზულად მეუბნები ხოლმე? არა, თავს არ ქიცინებ. ასკი ლეგოდოლი. ხო და ეს ვერ გავიჩი, მიყავისუნია თუ გაიდან კიდე რა? ხო, არა, ჩემი მიყავისუნია. მე მაგალითად განავიძახი რომ მივარ შეუცდომელი და მე არ მემართება ესეთ შეცდომებს. მილიონი. ვიტყვი ახლა მილიონ 300 შეცდომას უშვებ, მაგრამ ამაზე ვმუშაობ კიდევ.
მუშაობდი ადრეც წარსულშიც და ანუ აწყოშიც, ანუ ეს ისეთი პროცესია, რომ შეიძლება გვავიწყდება ადამიანის ხანდახან რაღაცეები, ხანდახან საკუთარი თავიც გვავიწყდება, ზოგ საკუთარი დამადებიც გვავიწყდება. მოკლედ, აი, სულ უნდა იყო დაკვირვებული ალბათ და უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთის გრძნობებს, ემოციებს. იმიტომ რომ მარტო ის, რომ აი მე ესე მინდა და მე ესე მომწონს და მე ესე ვლაპარაკობ და აი იქით რა ხდება, სულ არ მაინტერესებს, ესე არ არის. მე მაგალითად იმასაც დავკვირდი ადრე ვიდეოებს, რომ ვიწერდი ხო, ხანდახან რაღაცაზე ვთქვათ, კონკრეტულ რაღაცაზე გაბრაზებული, იმდენს ვერ უკვირდებოდი, რომ შეიძლება ვიღაცას ყურში სხვანაირად მოხვედრო და ვიღაცას გადაწყენებულიყო. ანუ ხვნებით რამდენად ყურადღება მისაქცევი ესეთ რამეებზე, რა ცენაზე მოგვადგება ყველაფრის ლაპარაკი არ შეიძლება. თან მით უმეტეს, როცა ახლობლებს კითხულს, აი საუბრო მეტი მნიშვნელოვანი და მე აღარ ლაპარაკობ უცხო ადამიანებზე, ხო? ყველაზე უნდა ვზრუნავდეთ ისე, როგორც საკუთარ თავზე. გაფიდე ფერება, დადის კრუგებზე, გაფუში. Ну и квинеби. Кичит. Если ты муфереба, то мы шли перси армецис. Ицис холме. Кочевши это замавлекс холме пис. Угу. Мне дико псармик. Ту виквире ха наха. Хода есе мгобреба. Чем пала мелнева цота гацида, შესაძლებელია უკვე далева. Ара. ცხელია. თან საკმაოდ კარგად ცხელ. ამიტომ ხანი რატო ინარჩუნებს ამ სიცხეს? დღეს ეს წავისი, არ ვიცი ჩანს თუ არა. ესეთი უბრალო ლაქია, ერთლარად ნაყიდი. გუშინ სამოს რაღაცა ფილმს უყურებდი თუ რაღაცას უყურებდი და ძილის წინ და უფრო სწორედ და ვიჯექი, ეს ფშხილები მოიწესრიგე, ეს ნუნები, ყველაფერი რა, ეს რომ აქვს სპეციალური ნუნების ადრე იმაში მინისოში ნაყიდი, ეს მე თვითონ დავაწებე ეს პინგვინები. მოკლედ მინისოს ის არის ნაკრები, აქ ცოტა რაღაცა დავამატე ის გულავდა და ის კოსმეტიკური კოლსია დამატებული დანარჩენი თვითონ იყო ესე და აქ არის ეს ჩავშოკ. ესეთი ნუნების საჭრელი. მოკლედ აი ესეთი ფორმა აქვს რაღაცნაირი. გაჩვენოთ. აი ესეთია. ეს ბრიტვასავით არის აქ. და გარედანაც ჭრი ხოლმე, ანუ 17 ხორცი რო აქვს. კანი უბრალოდ ხორცი. და ესე ვასუფთავებ მე სხვათაშორის ფრჩხილებისთვის, ну, თვითონ ფრჩხილებისთვის არა, ნუნებისთვის. ვისმენ ხოლმე რაიმე კრემს, კვებავს რომ დაარბილოს ეს ნაწილი. და ხელის კრემი შესაძლებელია. მე ვანდა მაჩქა ერთი ხელის კრემი მაქვს, ეხლა ანუ სავსე რაც არის. ვარდის არომატით არის. ბიბი კრემზე გითხარით, კმაყოფილი ვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ კიდე იმაზე. ხო, გაჩვენე. ეს აი ეს რა არის მაღაზია იქ თბილისის გულიო თუ ქალაქის გულში. სადაც ქიმია იყიდება, მოკლედ ფხმილები რაღაცები იქ იყო სალაროსთან ესეთი დავის მაზი. და ისია ვარდის ამგენი ესეც და იცით როგორია მეგობრებო, ჩვენც თუ არა. აი, რასაც ქვია, სასიამოვნოს უნია. საერთოდ დავსკაი საქმე, საყნებიც кайიყო. აი, ზუსტად ეგეთ სტილშია. და აი, რასაც ქვია, იწოვს კანი ეგრევე მომენტალურად, არ ვიცი, ხა ძალიან განათებულია ეთყობა ჩვენს. Ну, это шорт, да, вижу. А если чанс, а если чанс.
ესეც ტექსტურა თვითონ ეს კრემის თეთრია, ქათქათა. არის ესეც თხელ იმაში და მგონი 2 ლარ ნახევარი მივეცი აი ამაში. 2 ლარ ნახევარი რა არის, არაფერი. და ესეც კრემში და კარგად იმაშება რა, იწოს სკანი, ეჭავს მომენტალურად. ხო, ეს ბეჭდები რომ გამოიწერა ნიკა, იმდენი ბეჭედი იყო. მე რაც მომეწონა, ისინი ამოვარჩიე. ზოგადად ამაზე ახატი ახლა არ გამოჩნდება. დელფინები ახატია, ხელწრეზე რა, ესე დელფინი დელფინია. ესე ვიკეთებ ხოლმე, ასე მოხს ხოლმე. ამ თითზე მიყვარს ბეჭდის გაკეთება. ადრე ვიკეთებდი ხოლმე ესე შუაში, მაგრამ რაღაცნაირად ესე უფრო თავს კომფორტულად გვქნა, თუმცა აქ მიკეთია ხოლმე. ესეთი ამბები, ნუ მოკლედ ყველაფერს მივედ, მოვე და ყველაფერი მოგიყევით, მე მგონი. უკვე მოსაღამოვდა. ჩიტები დაბლაკი და ფრინავენ, მაგრამ რა ვიცი, რა მგონია რომ იწვიმოს. შეიძლება იწვიმოს კიდევაც, რაც გავიგებთ. ამ თვეს ზედმეტად მეტი წვიმა იყო. მე მგონი გეგმა შეასრულა, რაც აქამდე წვიმები არ მოსულა, რასაც კი გეგმა შეასრულა. იმ დღეს ის დავიძაბე, შეგეთქვა ვიყავი. ძალიან ბევრი წვიმა მოდიოდა, აი ძალიან ბევრი და ფანჯოშო ვიყურებოდი, მდინარეები ჩამოდიოდა. აი მართლა მდინარე მოდიოდა, მოჩუქჩუკდა მდინარე. ხო და არიცი, ფეხს ვერ გამოადგავდი, ახლა კი, ახლა თუ დასვევდი და რაღაცები კი გამოვიდოდი, ახლა კი არ წამიღებდა მართლა წალი. შეიძლება შეიძლება დავარნილი ყავი, მაგრამ წახები თავი რა, შეიძლება წავეხით წავს. და გით მეგობრებო, სოსო არ მომბრძანდება ჩვენთან. ჩვენს არაო. კარგით დროებით და საღამოს ნახოთ, რა ვიცი, ფიქრობ. თევზი გინდა შეგიწვას სოსო? ო, სხვა რამე გავაკეთო. შენ შეუწე გუშინ იყო მაშინ გვირვაში გაყინულების დღე და სამის კუმბრია შეფრთული რა ეს გამომივიდა 6 ლარად როცა თავის ფასი არის 10 ლარი რაღაც ანუ 4 ლარი დავსოგე და თევზი კარგახანია ჩვენ არ მიგვიხრება და მოკლედ კიდე და გამოვიზუკავ გუშინ ერთ ცალი გავალგე დავჭერი შევწვი დღეს ფიქრობდი მაგრამ დღეს ცოტა გავავტოვებ გავაკეთებ ალბათ ბრინჯს ბოსტეულით იმიტომ რომ სუპი გავაკეთე გუშინ და კიდე არის გუშინ თუ გუშინ წინ კიდე არის დარჩენი კარგით მეგობრებო დროებით აბადა საღამოს მინდა ძალიან კიდე გადავიღო, ანუ სანამ დავიძინებ შინაც და მინდა რომ სოსოც მოვიდეს ცოტა სოსო დაგელაპარაკოთ და თავისი შთაბეჭდილებებიც თქვას, თავის საჩუქარზეც, ყველაფერზე რა მოკლედ. კარგი თავა დროები.